Բաժնի տարբերս կանդացկան իրորիքշի մայն դարեսեպս ռոգորշի ապասետ պաս հակատողոս պարլամետի սպելիշի ու կանդաբրունելաս դա ռապոզիցի ավ ունդայի խոստորա պարլամետի կութարիշի։ Parliamentis Tbilisi dabrumnebas shevapaset rogorts khalakis tsina agde gadargul mavneblur nabits Kutais skulis khmob imidob ro makaris umaglesi klasis soplio arkitekturis ert-erti nimushia da umaglesi klasis shenoba a tviton infrastruktura zalyan gamartuli zalyan komfortuli parlamentarizmis samushaot da amas unda chaeqara sakuzveli khalakis akhali sotsle unda mietsa khalakis magram tsageba iqo pirdapir tsqvilis absueba ანუ მართლმა ელიტამ, რომელიც მოვიდა 2012 წელს არჩევნების შედეგად, იუკადრისა ეს ქალაქი, ამ ქალაქში ცხოვრება. ბევრი ადამიანისთვის ეს შეიძლება დისკომფორტი იყოს, ხო, ვინც დაფუძნებულია თბილისში უნდა გადმოვიდეს ქუთაისში, ნუ კომფორტი არ დაიღვიეს რა. ოღონდ ამ ქალაქის ხარჯზე გააკეთეს ეს. და თბილისში წაღება თბილისის დააზარალა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს არის მილიონნახევრიანი ქალაქი, ეს ქუთაისზე უკვე 10ჯერ დიდია. და ეს ქალაქი არის ზედმეტად გადატვირთული და დეცენტრალიზაცია და განტვირთვა თბილისის ინტერესშიც არის. ისევე როგორც ქუთაისის ინტერესშია ის, რომ გახდეს თბილისის საპირწონე ქალაქი დასავლეთ საქართველოში. ფიქრობ, რომ პარლამენტი უნდა დაბრუნდეს ქუთაისში. ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, არა მხოლოდ ქუთაისისთვის და ქუთაისის მაცხოვრებლებისთვის, არამედ ქვეყნის განვითარების სტრატეგიული ხედვისთვის. საქართველო ვერასდროს გახდება სტაბილური და ძლიერი სახელმწიფო, თუ მისი რეგიონები არ იქნება ძლიერი და სტაბილური. ჩემი აზრით, პარლამენტი ძალიან კარგად იქცე ახლა სადაც არის, მაგრამ ორპალატიანი შეიძლება იყოს პარლამენტი, ამასაც დავეთანხმებოდი და ვთქვათ, ქუთაისშიც საჭირო რა ძალიან კარგი იყო, უფრო ცოცხალი იყო ქალაქი ამ შემთხვევაში და ძალიან სხვადასხვა კუთხით ანუ ბიზნესის თვალსაზრისით უფრო წერში გამართული იყო ქალაქი ამ შემთხვევაში. იდეურად, ასევე პოლიტიკურად და სახელმწიფოებრივად და ადმინისტრირების კუთხითაც, აი მინუსი არ ქონდა უბრალოდ იმ ქმედებას, რომელსაც ერქვა ქუთაისში პარლამენტის და ქუთაისში პოლიტიკური რესურსის გადმოსროლის. ეს იყო უნიკალური პროექტი, რომელიც თავის დროზე მგონია რომ იმთავრობა ძალიან შემთხვევით გამოუვიდა და ერთ ორ ადამიანს ჰქონდა ეს ინიციატივა, ხოლო თანარჩენ გუნდის წევრებს მას მოწინააღმდეგეებს ხავდა, მაგრამ ძალიან დიდი შემთხვევითობის პრინციპით პარლამენტი გადმოიტანეს ქუთაისში და გააკეთეს ძალიან მაგარი სახელმწიფოებრივი, ძალიან სწორი საქციელი და ქმედება, რომელიც აუცილებლად უნდა გახდეს საწინდარი ახალი საქართველოს მშენებლობის. ქუთაისი უნდა იყოს პოლიტიკური ცენტრი, პარლამენტი უნდა იყოს ქუთაისში. ქუთაისი არა მარტო პარლამენტი უნდა დაბრუნდეს და პარლამენტარიზმი აქ დამკვიდრდეს. მე ვეტყოდე რამდენიმე ესეთი მოწინავე რამ ხედველობაში სამინისტროს და უწყებების წარმომადგენლებას ვფიქრობდი ისეთ ქალაქში როგორც ქუთაისია აუცილებლად მიმაჩნია. აი, როდესაც დაუშვათ პარლამენტია ქუთაისში, თავრობა თბილისში, ეს ძალიან ართულებს კომუნიკაციას, ზოგადად მარტო გზაში მიდი მოდი რაღაც ისეთისა და ეს ძალიან რთული იყო და იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე ასე მყარა თავრობა იქეთაა და ეს იყო გონივრული ნაბიჯი, რომ გადაარო თორე შეიძლება პირიქით ის თავრობა გადმოეტანა თაქ, იმაზე კი არა ლაპარაკი, რომ არ მივესალ პირიქით. ძალიანაც კარგი თუ კი იქნება, ცოტა თბილისი განიმუხტება და დეცენტრალიზაცია მოხდება ზოგადად და ყველა ქალაქებს რაღაც ფუნქციები მიეცება, ეს ძალიან კარგია. პარლამენტი იყო, ჩვენ არ ვართ ამის წინააღმდეგ, რომ ზოგადად იყოს ქუთაისში პარლამენტი, მაგრამ როდესაც იყო არაფერი დიდი არ მოუტანია მას კონკრეტულად ქალაქისთვის. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო ფრაქცია შეიძლება კანონპროექტი დაარეგისტრირა, ეს კანონპროექტი რომელიც ეხება ამ ქალაქის მომავალს. იქ არის დაფიქსირებული, რომ ქუთაისი უნდა აღუდგეს საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი. პარლამენტი უნდა დაბრუნდეს ქუთაისში, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. ქუთაისი, რომელიც გეოგრაფიული, ისტორიულზე და კულტურულზე ავლაპარაკობ, გეოგრაფიული ცენტრი არის საქართველოში, აუცილებლად აქ უნდა გაიხსნას სამინისტროების და უწყებების წარმომადგენლები, რომ ადამიანებს ან ბიზნესებს არ აქვს მნიშვნელობა, ან ორგანიზაციებს არ ჭირდებოდეთ აქედან თბილისში სიარული. მით უმეტეს რომ ქუთაისიდან საქართველოს ყველა ძირითადამდე 2 საათია მაქსიმუმი.